ბრუნდებით ძვირფასო ტელემაყურებლებო ავჭალის სარაგბო სტადიონი მას პინძლობს საქართველოსა და სამხრეთ აფრიკის 20 ლამდელთა ნაკრებების დაპირისპირებას ორ მატჩიანი სერია, რომელიც ემსახურება ზაფხულში 20 ლამდე მსოფლიო ჩემპიონატისთვის, ზაფხულში გასამართი 20 ლამდე მსოფლიო ჩემპიონატისთვის მოსამზადებელ წინა პერიოდს აუცილებლად პერიოდს ეს 20 ლამდე მსოფლიო ჩემპიონატი გაიმართება იტალიაში, მოგეხსენებათ წინა 2 წელი იყო სამხრეთ აფრიკაში და არც თუ ისე მაღალ დონეზე უნდა აღინიშნოს. ხო, ამინდებმა ძალიან კატასტროფულად დაატყო კვალი. ხო, მე მეგონა რომ დადასტურებული არ იყო და ერთმა კარგმა კაცმა იმითხრა რომ დადასტურდაო უკვე ჩრდილო-აღმოსავლეთ იტალიაში ქალაქებს მოგვიანებით დაგიდასტურებთ ზუსტად და უკვე მერე შეგეძლებათ დაჯავშნოთ თქვენი იქ წავშლა და ქართველებს რომ გულშემატკივროთ. მოკლედ ხო ერთი დიდი კაცი უკვე დავინახე ბათო ბელეჰლეკანი და ახლა განახლდება ჩვენი მეორე ნახევარიც სულ მალე განაახლებს საქართველოს ნაკრები 20 ლამდელების წინა მსოფლიოს ერთ-ერთი ვარსკვლავი ჯურენსო ჯულიუსთან ერთად ის იყო ლიდერი სამხრეთ აფრიკის ორი სიტყვით ესე იგი პირველ ნახევარზე რა შეიძლება ვთქვათ რომ გახსნილ თამაში და სივრცეში კარგა მაგრად არიან აფრიკელები ეს ერთ-ერთზე ფიზიკურ ორთაბრძოლაში ჩვენები ჯაბრიან და გუნდურ შეჯგუფებებში შერკინებაში მივაწექით თუმცა სულ ერთ შერკინება იყო ხო მე მგონი პირველ ნახევარში და მოლით მაგრად ვათრიეთ ჩვენი ძალა დავანახეთ და იმათი მოლიც დავიცავით კი კარგად დავიცავით თან ამიტომ კიდევ ერთხელ სივრცე თუ მივეცით ძალიან დიდი ხიფაც ქმნიან ყველა მრიჩოსი ორი დერეფანი დავკარგეთ რამდენჯერმე ერთი ლელო ბავშვური შეცდომის გამო დაუშვით ამ ლელოს ალბათ განხილვაც კი არ ღირს განახდა თამაში აქ უკვე საწყისი დარტყმა ჩვენ მოვიგეთ ყიფშიძე შეუძლია მას ეპიზოდის გამწვავა ამოვიდა ძალიან ფეხით შეცურება გამოვიდა გრძელდება ჩვენი შეტევა, კარგი სტარტი გამოვიდა. ბუბა ნოზაძეს მოუკავდა. გამოვეთიშეთ აქ თუ ჯარიმა იყო. არა, რაქში ვითამაშეთ ხელით და დავჯარიმდით. ძალიან კარგი სტარტი პირველივე წამებიდან მეორე ნახევრის. იდეზე გადადის. აი როგორ საინტერესო ითამაშა რა სამხრეთ აფრიკულმა მორაგბე გამოჰკრა ხელი ქუსლში. კი. გადავიდნენ კიდეზე და ორი ხელით მოიგეს ტერეფანი და გარეთ ხაზზე თამაშობენ. ბოჭვა იქვე გავაკეთეთ, არ უნდა შეუშალოთ ხელი. 41 მე 39-ს მივაქციე, ხო 41 მოთამაშით ვართ დღეს. გავაგდებინეთ ბოჭვაში ბურთი სწრაფი ბურთია საჭირო. ქევხიშვილი სესიაშვილისგან მიიღო გადაცემა ქევხიშვილი, ნუ გზარ ქევხიშვილის დაარტყმა, კვლავ წინ მიიწევს ბევრი მოთამაშე დაგჭირდა რაკში. ნოზაძე სიბტყეზე გაგეთაგანია თუ არ ვწდები. მარცხნივ გადაგვაქვს შეტევა. გვაქვს სივრცე ჩაგვიჭრეს კი. ჯობდა შეგვენარჩუნებინა, ხელი უნდა გაუშვას ჩვენმა მოთამაშემ იქ და აფრიკელები წამოიღებენ. საკუთარი 10 მეტრიანი წყვეტილი ხაზიდან. ნახოთ ფეხით ხوار გადმოვლენ. გათამაშა და რამდენი ვატარეთ ჯობდა ხაზი უკანა ზონა თუ გვაქვს დაცული ჩამოვასწარით. უნდა მოვიგერიოთ რამენაირად აი ახლა ეს მასიური შეტევა ბურთზე დავჭექით წავიგეთ. ჩვენია. წინვალე კონტრაკი. ბიჭო რა სახიფათოები არიან ესე იგი სივრცე თუ დაინახეს ეგრევე ბოლომდე იყენებენ. ძალიან მაღალ სისწრაფეზე გიტევს უმალვე აფრიკა. ფეხით გადავდივართ და ოდნავ განმოხდეთ ესე იგი მოედანი გიორგის პანდერაშვილი გახდათ ფეხის დარტყმის ავტორი, რომელიც აი სულ პირველად არ არის, მას აქვს უკვე ასაკობრივ ნაკრებებში გამოცდილება. ინგლისთანაც გემახსოვრებათ მისი გატანილი ლელო.
პირველი ბიძგი ჩამუქციეთ, თუმცა მაინც ნახა წინსვლა აფრიკამ დარტყმაზე. შემდეგ ვანდერმერვე, რომელსაც უკან დავახევინეთ. ერთ-ერთზე გვიცუდება ბოჭოვი ბატობელეჰლეკანი. ორმაგი ბოჭვა კარგი იყო. გვიტევენ ჩვენ 22 მეტრიან ზონაში, კარგად უნდა დავიცვათ თავი. დაიღალე, ხო? წინ თამაშს გადაუვარდა და ჩვენია, ხო? წესით ჩვენი უნდა იყოს, ბურთი ჩვენია, უპირატესობა ჩვენი იყო. კი, ფეხით ვითამაშოთ ჯობია ხა აქედან შერკინებას. თუ კარგად დავარტყით ფეხი შერკინების უპირატესობა ეს ბურთი გასულია რა აქედან შვილო. ეხა არავინ არ დაარგოს. პირველი შორტებია, შედეგი მას ო, კარგი დარტყმა სპანდერაშვილის. ავიდა ეგერ 10 მეტრიან წყვეტილ ხაზსა და ცენტრის ხაზს შორის. კარგი დარტყმა გამოუვიდა ძალიან. Take. Kaige, ასე უნებოდა ზურამონაშვილის ხმარი ნამდვილად უნდა რაღაცა ქნაო, აი ვერ გავიგე. უნდა გაწყვიტო? თუ ეგეთ ბოჭვას გაუკეთებს, კი ბატონო, ისე რომ არავინ დაშავდეს. არა ვარ წინააღმდეგი ნამდვილად. ტელეფონში ვერ იყო ჩაღეს აფრიკელებმა, კონჩეტევა ჩვენ მიგვაქვს. მიხმარება საჭირო, შევინარჩუნეთ ბურთი ნოზაძე. კარგია, სწრაფი ხელები, კარგია. შიგნით წავედით. შევინარჩუნეთ. ბურთი აქ ზედმეტი აღარ უნდა მოგვივიდეს, არ უნდა გადავამლაშოთ. სპანდერაშვილი შეგვინელდა რაკი ძალიან. ხუთი წუთი მეორე ნახევრის დაწყებიდან, ისე 17-26 ჯერჯერობით. გადავიდა ნოზაძე კიდეზე 22-ში შევედით. ანდრი შველიძე. ორი ხელით მოვიგეთ ტელეფონი მოწინააღმდეგეს 22 მეტრიან ზონაში ვართ. მოლით ჩამოყალიბდა და კარგი წინსვლა გვაქვს. ბურთი უნდა ვაკონტროლოთ. თავარია სპანდერაშვილი მარცხენა ფლანგზე გადის. სესიაშვილი. ო, კარგი კონტაქტი სესიაშვილის შესრულებით. იქვე მორკინალები კიდევ ერთ დარტყმას ასრულებენ. ბურთი სად არის? ცოტა ხელო ბოჭვას გავდა თუ არა? წნეხში ჩავარდით, უნდა შევინარჩუნოთ ბურთი ისე რომ არ წაიღონ, აღარა ჩვენია. აი გადამოწმდება ის ბურთი, მოგვესმა. Captain, please. There was a playing with the 9 and also the number 19 if you take it go. ორი ჯარი მეზედზე 9 ნომერზე თავდასხმა და უხელავო ბოჭვა. კი ბატონო, ხო, ესე იგი, სწორად დავინახეთ ჩვენს, რომ უხელავო ბოჭვას გავდა, მე შოთა თევზადესთან გადაამოწმა საბა მახარაძემ და შოთამაც დაადასტურა, რომ ნამდვილად წესის დარღვევა იყო. რაზეც გაფრთხილებაც მიისცა საბამ, რომ იქ 9 ნომერზე თავდასხმა იყო და უხელავო ბოჭვა, ამიტომ ოდნავ უფრო ფრთხილად უნდა იყოთო. კიდეზე გადადის ქართული მხარე და მაქსიმალურად ახლოს მივედით. ჩემი მოსაზრება კარგად აგორებულ მოლთან, ხალხო, იმედია. იცით? აი ამ ბოჭვაზეა საუბარი, კი, ძირს წავიდა და შემდეგ პირდაპირ გააკეთა ბოჭვა ისე რომ ხელები არ შემოხვია და რაც ჯარიმა იყო.
ორი ხელით მოვიგეთ. კომბინაცია დუბლი! შესანიშნავად გათამაშებული ეპიზოდი, სრულ მოლი მოკლე ფრთაზე შეტევა და საბა ლაღაძე მეორე ლელოს იტანს. ოცლამდე ნაკრების მონესაო თუ ზურა და თორნიკე მოიგონებსაო. ესე იგი მათ ხო ეს კომბინაცია ზუსტად მათ დალაგებულია სავარაუდოდ. ამიტომ ყოჩახ ბიჭებს, ესე იგი აფრიკელები არ აგვიხდნენ, ელოდნენ რომ მოგვაწვევიან ახლა ქართველებიო და ეს ჩვენებმა კარგად იცოდნენ და მოკლედ ხელი კი ჩაუტარეს და ძალიან საინტერესო ლელო გვანახეს. ხო, ლაღაძემაც არ ითამაშა სწორხაზოვნად და დაიქნია, შევიდა, გადავიდა დამცველი. კიდევ ერთხელ წამოვეწიეთ აფრიკელებს. გარდასახვა ძელისკენ მიდის ისევ დღეს მეოთხედ ხვდება ძელს ბურთი. მეოთხედ. 4 ქულა სხვაობა. მირამდენედ ვაგებთ განახლებას. კარგად აქვს ძალიან დამუშავებული. სამაგით სულება. ხო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საერთოდ რაგბის თამაშის წესებით დაშვებული შეცვლების რაოდენობა არის მაქსიმუმ 8, მაგრამ არის წესებში ასევე როტაციული ცვლილებების ვარიანტი, სადაც არაოფიციალური თამაშებია, მოკლედ რამდენიც კიდე იმდენი დაკარგა აფრიკამდე ერეფანში ბურთი, სიტუაციაში მიიღო, თუმცა ბრწყინვალედ გაერკვა. კარგი და გამოძრა ხუროშვილი, გიორგი ხუროშვილი იყო თუ არ ვცდები. არა, ლუკა კეშელავა. No hands. Use it nine. სპანტერაშვილი ამზადებს ფეხს. თვითონვე ძლიერი ამორტყმა, კიდისკენ მიდის, თუმცა იქ კარგად თამაშობენ აფრიკელები ძალიან. კონტრაქის მცდელობა შემდეგ ვერ შევინარჩუნეთ ბურთი, იყო ჩაღეს აფრიკელებმა აქ უფრო. ოჰოჰო. თავდადებული ბოჭვა. აი, ეს ჯარიმა. ჩარტყმა. That's a penalty. That's a penalty. ბავშვები დაამშვიდეთ იქ ხალხო. That's penalty. Head numbers. Eli Shartway. და კიდეც გადმოდიან აფრიკელები. საკმაოდ ძლიერი დარტყმა, ძალიან მოგვიახლოვდნენ ჩვენს ჩათვლის მოედანთან. თვითონაც კარგად გაათამაშეს აფრიკელებმა დერეფანი ორი ხელით მოიგეს და შეტევაში მოდიან სწრაფად დაკარგა დავაკარგინეთ ბურთი. სესიაშვილის No need, guys. კარგი ბოჭვის შემდეგ ბურთი მოვიპოვეთ. Stay down, guys. Don't go up. ბათობელე ლეკანი.
მე-14 წუთი მიმდინარეობს ამასობაში თამაშის დაწყებიდან. ის სტაბილურია და ოდნავ დატრიალდება კი, მაგრამ მე მგონი არასწორად შემოვიდნენ მოწოლაზე. კი, სწორად დამინახავს. I can play advantage because all up. You're driving on the left, I can play advantage because everyone's up. Which one? So which side? Your whole package is going left. ადრეც ჩაიხსნა. კი, სწორად ეუნება სამახარაძე მთლიანად მარცხნივ წარმოვიდნენ. Also, be patient on the impact, okay? There's too much movement on impact. Sorry about that. Thank you. გორისtildeობიანი კაპიტანია აფრიკელების. გიორგი ჯაში იქნება 9 ნომერი. No jumper, play on. მოვლი კიდევ ერთხელ კარგად ყავს დაყენებული. წინ მივიწევთ. Same old. That's once. ველი გაჩერებაც გვანიშნა არბიტრმა სესიაშვილი თავად მოიხარა გადაუარა გაჭრა ხაზი გაგრძელება მიყოლა საჭირო კარგი გადაცემა ძალიან შენარჩუნებას გვინდა მიყოლა სწრაფი ბურთი ეხა მარჯვნივ სწრაფი ბურთი აეგრე კარგი ხარ სპანდერ წავედით შეტევაში წინ ისევ სწრაფი გადაცემა აი აქ უნდა შევინარჩუნოთ და ეხა დავალაგოთ შეტევა რაკებში გვაწუხებენ ძალიან მოაგდო ბურთი მაგრამ Use it. ნულოვან ზონაში ახლა უკვე გადავედით დაჩეჩქვაზე შველიძე ვაუ ფორვარდებით უტევთ ქევხიშვილი ამჯერად არც ის არის ნაკლები ძალის პატრონი ანრი შველიძე აქტიურია ავიდა ხაზზე სესიაშვილი ერთი ამოგდება თაყაიშვილზე ახლოს შეძრა თაყაიშვილი მივუახლოვდით 5 მეტრიანს თაყაიშვილი თუ გახსოვთ 20 წლამდე თამსოფლიო ერთი ჩემპიონი ნათამაშებია და შელავას მისი კომბინაციით დადებული ლელო უამაზესი იყო ვორსები იტალიასთან კი ნამდვილად აი ეგ ჯარიმა და შეიძლება ყვითელი ბარათიც მოყვეს მაგას Hey 25 That's fine. ცინიკური ჯარიმისთვის Cynical play to yellow card. მოუწევს კი ნამდვილად ეხა იქ უანდრეს კუმას სწრაფად რო გაგვეტანა ბურთი სახ კაპიტანი Too much talk. Let's go, okay? No more. ხო გაფრთხილებაც მიცა რომ ზედმეტი ლაპარაკიც აღარ გინდა თუ მოწინააღმდეგესთან სწორი გაფრთხილებაა და ეხა რაზე რო დავწვილმანდეთ ყვითელი ბარათი რას მოყვა. როდესაც კარგი შეტევა გაქვს და სწრაფი ბურთი შეიძლება გაიტანო და იქ ძალით ჯაგიშლიან, რასაც რაგბის სამყაროში ცინიკურ დარღვევას ეძახიან, ამ დროს როგორც წესი მოყვება ხოლმე ყვითელი ბარათი. ამ ყვითელი ბარათი შეიძლება გადარჩეს თუ რაღაცა ძალიან დიდი გარღვევა გააკეთა შემდგომ გუნდმა ან ქულა აიღო. სიპომ ნებელელე ემზადებოდა შემოსასვლელად. 22-26 ამასობაში კი ბატონო, კიდეზე დარტყმა ზუსტია, თუმცა უცნაური ფეხის მოქმედებით კი. დაახლოებით 7 მეტრი ლელომდე. ნახოთ, რა გვაქვს ამჯერად ჩაფიქრებული. აი ხა აგვიხტნენ და შეგვიშალეს ხელი, კარგად ვერ ჩამოვაყალიბეთ მოლი, თუმცა მოვიგეთ ბურთი შევინარჩუნეთ. ზაგანია.
იბრძოლა ძაგანიამ, გაუწმინდეთ რაკი. ლაღაძე. ჯარიმის უპირატესობა გვაქვს წულუკიძე. კაპიტანმა თავად შეუტია. კვლავ მარცხენა ფლანგი დაიქნია სპანდერაშვილმა თავად შეძლო, ამოგდებაც მოახერხა. შეიძლება უფრო მეტი ხიფათი შექმნა ამ შეტევიდან მარცხენა ფლანგი სესიაშვილი ფეხით შეცურება არ გამოგვივიდა. ახლა უკვე გააფრთხილებს იმაზე რომ your players never releasing, they're playing on the ball. Be careful, okay? Yeah, you can get penalty like that. You have to release first and then go. Is the warning? Is the warning? No. ხო, არა, საბოლოო გაფრთხილება არ არის, უბრალოდ ფრთხილად იყავითო, ხო? ყველა ბოჭაშიო რჩებიან კაცზე, ანუ ბოლომდე არან თავისუფლებენ. ლაგვილავა, ურთიკაშვილი. გაფართოებული შემადგენლობა. ისევ კიდეზე გადავედით. გიორგი ჯაში. Let's go guys. ბოლო მხტომელზე ამჯერად ბწყინვალედ მოგებული დერეფანი, თუმცა მიწაზე წავიდა პირდაპირ ჩვენი კაცი. სპანდერაშვილი მარცხნივ ათამაშებს, სესიაშვილი მძლავრი მიძალება. გადაგვივარდა ხო თუ არა? არა, გრძელდება ჩვენი შეტევა 15-მეტრიანში ვუტევთ. მორკინალებით თვითონ წავა, სწორადაც იქცევა, თუმცა კარგად იყო ჩაღარი და დიდკაც. კაც ვერ ვიტყვი რომ მაინც სწორი გადაწყვეტილება იყო, ძალიან მაგრად აქვს გამყარებული ნულოვანი ზონა სამხრეთ აფრიკას. ალბათ ცოტა გარეთ უნდა დავარტყათ. აბესაძე. მოგვივარდა, ახლა უნდა გადავარჩინოთ რამენაირად ბურთი. კარგადაც ამოწიეს ხაზი სამხრეთ აფრიკელებმა. გიორგი ნოზაძის დარტყმა უკან დავიხიეთ. წულუკიძე. No. Back storm. აბესაძე. აქ იჩქარეს და უნდა გამოგვეყენებინა ალბათ. ჩაგვეტოვებინა თამაშგარეში. სავარაუდოდ. კი. ჩვენ უტევთ ისევ მოწინააღმდეგეს 22 მეტრიან ზონაში ვართ, ცოტა ტემპი დავაგდეთ შეტევის და სულ მორკინალები. ერთი გარდამტეხი გარღვევა გვჭირდება ამ, რომელსაც აუცილებლად შემოგთავაზებთ ცოტა ხანში, მოიცადეთ ხალხო. მარტოა. შვილი დასვა მეტოქე. აი, სწორედ ის შეტევა ეხა უკან სესიაშვილს დახვდნენ. სესიაშვილი ძალიან. თუმცა ჯარიმის უპირატესობა გვაქვს. აქ უცნაური ჩანაფიქრი ყო. მე რამდენი წუთი და ფაზაა უკვე უტევთ. შეცვლების კიდევ ერთი ნაკადი. დაბრუნდა შიოშვილი მოედანზე. ირაკლი უსუბიანი სურენსის მოურაგბეც დავინახეთ. ანდრო დვალი პერპინიანის მესამე ხაზელი ჩვენი ნაკრების კაპიტანი შემოვიდა.
საბალ აღაძე დაისვენებს დამსახურებულად. გიორგი ძაგანიაც ნარბონის მორაგბე. Are you ready? ხო, მეორე ტაიმის 62-მე წუთი მიმდინარეობს. მეორე ნახევარში უპირატესობა მთლიანად ჩვენს მხარეს არის. ბურთის ფლობაც უფრო ჩვენგენ არის და უფრო მეტად უნდა გამოვიყენოთ. ხო, შანსი გვაქვს პირველად წინ გასვლის. თან ყვითელი ბარათი აქვს აღებული სამხრეთ აფრიკას არ დაგვავიწყდეს და ესეც გამოსაყენებელია. ჯაში გადადის კიდეზე. Keep a gap. Wow, მოლის მცდელობა პირველივე რაგბით ჩაგვიქციეს ეს ჯარიმა არ არის. აი ასეთ დროს უნდა გამოვიყენოთ ჩვენი კარგი წამღებები. ესეთი მაგალითად როგორც არის შიოშვილი. შეუძლია ერთ-ერთზე გამკლავება ბევრ მეტოქესთან. ხელდახელი ისეო, თუმცა მაგრად გვიძალიანდებიან დაცვაში აფრიკელი ბიჭები. გარეთ დარტყმა და წავიწიეთ კიდევ უფრო წინ. სპანდერაშვილი, ქევხიშვილი წავიდა შეძრა, დამიწება არის. გავედით წინ. 27-26. აი, რა ისევ იგივე. გასაგებია ეს ტემპერატურა ხასიათიც, თუმცა ზედმეტში არ უნდა გადაგვეზარდოს. რა თქმა უნდა. უნდა დავრჩეთ სპორტულ ფარგლებში. ჩვენმა შეცვლებმაც უნდა გაიგონ, რომ ლელოს მომენტში ასე სწორია. კი, ნამდვილად. უნდა ვაკონტროლოთ თავი. ვერ შეეწინააღმდეგები. შემთხვევაში მსაჯს. ნამდვილად, მაშინ სხვა ადგილას უნდა გავხურდეთ ხოლმე, მოვითმინოთ რა სტუმრები არიან ბოლო-ბოლო. მაგრამ მაგარი ლელო გავიტანეთ, მაგარი ლელო. არ უნდა გადაფაროს ახლა. და წინ გავედით პირველად დღევანდელ შეხვედრაში 29-26 დარტყმა ზუსტია. სამქულიანი უპირატესობა მოვიპოვეთ სამხრეთ აფრიკასთან პირველ ტესტში. დვალი ესაუბრება ახლა არბიტრს. დვალის წაღება იყო სწორედ და შემდეგ უკვე მაღალ სისწრაფეზე ქევხიშვილი. ჯარიმა აფრიკელების ცენტრში ლელოს შემდეგ და წესის დარღვევისგან ჯარიმისგან. ქართული ინტონაციით ინგლისური სიტყვებით ვეკითხებოდით. მართლაც ჰავარდი შო მაისურებს გავს სამხრეთ აფრიკის. კი, ხო, ეს პოლო მაისურებს თუ რას სახიან.
Time's off. Okay, time on now. შეცდომა სამხრეთ აფრიკის მე რამდენად უკვე დვალს ჩაუვარდა ამუშავა ფეხები მოიგო მანძილი კაპიტანმა ანდრო დვალი რომელსაც ჩელენჯზე უკვე ჰქონდა დებიუტი პერპინიანის დიდ გუნდში Use it now. სპანდერაშვილის დარტყმული ბურთზე უნდა ვითამაშოთ დავაშვებინეთ შეცდომა კვლავ დვალი ბურთით აი გადავევარდა ოღონდ ამოგდება ცუდი წერტილი და სადა ქართულმა მესამე ხაზელმა Use it now. ეხით აპირებს სამხრეთ აფრიკა თამაშს გამოსულია თითქოს ბურთი ოპ კიდევ ერთი შეცდომა ცოტა გაშლილი კადრი უკეთესი იქნებოდა გაგვიჭრეს ხაზი 2-1-ზე თაყაიშვილი და უპრობლემოდ გაიტანს კი მათი გარემარბი ლელოს ავტორი გახლავთ ჩესულ იუსტი უკაცრავად ისევ ის დაცვაში დავტოვეთ სივრცე ვერ შევავსეთ აი ეგრევე მეტობაზე ჩვენ გადავსებაზე ვთამაშობდით გაიქნია გაჭრა ხაზი შემდეგ მეორე დაქნება უკვე 2-1-ზე აღარ გასჭირვებია სუსტია ისევ 4 ქულა სხვაობა გამეორებით კონტრშეტევა გრძელი გადაცემა იქ სადაც ნაკლები დამცველი იყო და 2-1-ზე თაყაიშვილს გაუმკლავდა იუსტი ნახოთ ერთი განახლება ჩვენც მოვუგეთ ტაიმის სტარტზე ამჯერად ცოტა სიღრმეში დავარტყით იქვე შევასრულეთ ბოჭვა ლეკანი გვიტევდა სწრაფი ფაზა მიაბეს ბენე ნებელელე იყო აქტიური კარგათია რა ძალიან გობესე მაუბა მას მხარი დაბალ წერტილში ბოჭვა აქ უკვე წინვალეთ შევასრულეთ ამ დაპირისპირებამ ხასიათი უკვე შეიძინა საინტერესო იქნება ძალიან მეორე შეხვედრა შეცდომა თუ შეხება იყო ჩვენების თუ შეცდომა უბრალოდ არა ეთყობა არ შეხებია უბრალოდ ცუდი დარტყმული იყო და დასკვნით ფაზაში გადავიდა შეხვედრა ბოლო 10 წუთი 29-33 ძალიან საინტერესო შეხვედრის მომწრენი ვართ ძვირფასო ტელემაყურებლებო აფრიკელ მორაგბეს სჭირდება სამედიცინო დახმარება. ვირაგრძელებს სამხრეთ აფრიკელი მორაგბე არ რისკავენ სავარაუდოდ მის ჯანმრთელობას წინ მეორე ტესტი და კიდევ უფრო წინ მსოფლიო ჩემპიონატია
აგვიხტა, წაგვიკითხეს მიუხედავად ამ მოძრაობებისა, რაც დერეფანში გავაკეთეთ, წინ ვარდნა არ იყო. შემდეგ ლეტვაც ვერ შევასრულეთ. არა, ამოგლეჯვა იყო ბოჭვიდან როგორც ჩანს. ზლაურად წამოიღო ბურთი აფრიკელმა მესამე ხაზელმა. ორმაგი ბოჭვა. წყობრად გავართ დაცვაში. გავიდა უკან დამრტყმელზე და წინ და შორი დაარტყმული, თუმცა ადგილზეა ჩვენი უკანა ხაზი, ხელდახელ წამოვიღებთ. სალდაძე ფეხი თამაშობს და ძალიან მონახასიუცე თავად დაეუფლა ბურთს, თუმცა ამოგლიჯეს შემდეგ ხელიდან. კარგად ითამაშეს აფრიკელებმა. ახლა უნდა გადავეწყოთ დაცვაში, ხაზი უნდა შევავსოთ, არ დავტოვოთ სიურცეები. და ბურთსაც დროულად უნდა დავეუფლოთ. წნეხში ჩავარდებით ეხლა სამწუხაროდ. კეშელავა გაირთულა საქმე. აი აქ არ უნდა დავჯარიმდეთ, მთავარია. რა კი გავამყარეთ, გადავრჩით. წინ წავწიეთ ბურთი, ფეხით ვითამაშებთ უკვე. სპანდერაშვილმა დაამშვიდა და ალაგა ტემპი. და გავედით კიდეზე. მოვიგერიეთ. რთული ეპიზოდი. გაგვიმეორეს საჰაერო ორთაბრძოლა. არა ვუხტით, პირდაპირ წავედით დაცვაზე. მაღალ სისწრაფეში ვიტევდა ბატობელე ლეკანი. მარჯვენა ფლანგი დაცვაში არ ვართ კარგად გადანაწილებულები. მოკლედ ჰიდა შემოაბრუნეს ახლა უკვე გრძელისკენ აფრიკელებმა. ნულოვანი ზონა წუკიძეს გაუმკლავდა ერთ-ერთზე. გაო, რამდენი ხანი დგას ფეხზე რა არის? მარჯვენა ფლანგზე გადადიან შეტევაში მეტნი არიან, სივრცე არ უნდა მივცეთ და ბოჭვები გვიწუდება ძალიან ბევრი. და წავიღეთ ბურთი. კი, კონტრშეტევა აბა ვნახოთ. თაყაიშვილმა მოახერხა ამ ბურთის ამოღლეტვა. ბრავო. სპანდერაშვილი დაარტყმას აკეთებინებს მორკინალებს. დაფარებასთან ახლოს. ოდნავ გავმოხდეთ სიტუაცია. უკვე ნათამაშები აფრიკელები. კლავ გაუცუდა ვარდა ბურთი წინ. ჩვენი სამწვრთნელო შტაბი. შერკინების რაოდენობა დღევანდელ შეხვედრაში ძალიან ცოტა იყო. რაც მისასალმებელია და ხელდახელ სწრაფად მოდიან ძალიან კარგი ბოჭვა იქ. და ღლეტვაც უმალვე. კი, ჩაუჯექით ბურთზე და აბესაძე. ეპიზოდის გმირი.
ცენტრამდე ავედით. მოვიგეთ წუკიძეზე დავაყენეთ მოლი. გავიტანეთ ხაზზე სესიაშვილი მარტოა დახმარება სჭირდება მას. გაეხმარა შიოშვილი წინ წავწიეთ ბურთი. დვალი კარგი იყო ანდრო შეუცვალეთ შეტევის მიმართულება წულუკიძე მანაც აგრძნობინა ქართული ძალა საყაიშვილი შიოშვილი წავა რა თქმა უნდა თავად ჩაერთო უსუბიანი შეტევაში და დაუჯარიმდით კი ბოჭვაში ბურცხელი არ გაუშვით. ბოლო წუთები მიმდინარეობს 3 წუთია სადღაც შეხვედრის დასრულებამდე 29-33 13 აფრიკელები არიან 4 ქულით წინ საკმაოდ შორს გადაიტანა ბურთი ჩალიმის წერტილიდან აფრიკელთა დამრტყმელმა ჩვენს 22 მეტრიან ზონაში შემოვიდნენ დერეფანი აქვთ სადღაც 2 წუთი კიდევ თამაშის დასრულებამდე შეგახსენებთ განმეორებით მეორე ტესტ მატჩს გავმართავთ 28 რიცხვში და ვერ მოიგეს კარგად აფრიკელებმა დერეფანი ჩვენები წაიღებენ შეტევას ვნახოთ ხელით თუ ფეხით გადავალთ სივრცე თითქოს გვაქვს გრძელი გადაცემა შესრულება მთლად კარგი ვერ იყო წინ პასაც გავდა კი არადა შანსი იყო მატჩის მიწურულს აჰა მიღებულია სანდრო მომწერა რომ ტესტი არ ყოფილა არ შეიძლება თუმცა უბრალოდ ამხანაგური შეხვედრა ოსლანდელების ბოლო წუთი მათი შერკინება ჩვენს ნახევარზე ვნახოთ მაგარი მუშაობა! შევეცადეთ თუმცა არ გამოგვივიდა მიწოლა აბესაძე ბოლომდე დარჩა ბოჭვაში ხაზზე არის მეტობა ახლოს მაგრამ გადაზღვევაზე კარგად თამაშობთ ძალიან სწრაფად გაიტანეს რაქიდან ბურთი აღარ უნდა ვითამაშოთ ბურთზე მოკლე ფრთა ბოლო წუთიც ამოიწურა დრო გაწითლებულია კлау მარცხნი ზევიდან მივედით გაშლილი და ყვითხომ არ იყო შეამოწმებს ამას პანდერაშვილის
ცდილობა ჩაჭრის ბოლომდე ირბენს ბანდერაშვილი გაიტანს ლელოს, თუმცა არ ჩაიკლება. წავიდა, მე მგონი ვიდეო რეფერისთან. მე მგონი გაშლი და ყვით მომეჩვენა სამხრეთ აფრიკელი. Hello, Major Second question is, we have foul play? Yes, because he's always upright and making a tackle. He has a clear sight of view, but it's not a high degree of danger because he's receiving the tackle. So it's going to reduce to the yellow card. Agree? ჩვენზეა ჯარიმა საბა. ხო, სესიაში გამართული დახვდა. მე პირიქით ველოდებოდი გამართული და გაშლი და ეს არ არის მოხრილი, აქ მერე აკეთებს ხელის კრასავით. So we have head contact, we have foul play because he's upright. He's receiving the tackle, so it's going to be a yellow card because it's not a high degree of danger, so we're going to reduce it from the yellow. Okay? Number 29. 23. He's receiving the tackle. Happy. Time next time done. Time 1.5. 1.5. ნახევარი დარჩენია. გადავართ. წერტია ხო? რა თქმა უნდა, კარში არ უთხოვს სამხრეთ აფრიკა. არა. Reach out! ორი ხელით მოიგეს ისე რომ ჩვენ არ აუხტით. კარგი მოლიც ააგორეს. თითქოს ვიცავთ თავს არა, დაგვიდეს ლელო. ვერ დავიცავით თავი პირველი ტესტის საბოლოო ანგარის დააფიქსირებს სამხრეთ აფრიკელთა დამრტყმელი. ჩვენ რამდენადაც შეგვატყობინეს სავარაუდოდ და გარდაცახვის შემდეგ დრო ამოიწურება და დასრულდება, შეხვედრა კომენტარები არ იქნება, მე მგონი საბა მწვრთნელების, მაგრამ უნდა მადლობა გადაუხადოთ ჩვენ ბიჭებს თავდადებისთვის, არიან კარგი თამაში გვაჩვენეს და დაველოდებით უკვე მეორე შეხვედრას, რომელიც კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ 28 თებერვალს გაიმართება და იმედია დილას ეგეთი ისიცივეც აღარ იქნება 28-ში. ნახოთ ხა თვალყური მივადევნოთ გარდასახვას, კიდე ძელს ხوار მოხდება. არა, ძელს აღარ მოხდა. დასრულდა ამით დღევანდელი შეხვედრა, ჩვენ კი ნელ-ნელა უკვე უნდა მოვემზადოთ იტალიისა და საფრანგეთის დაპირისპირებისთვის. იტალია უმასპინძლებს საშინაო კედლებში. სტადიო ოლიმპიკოზე რომში საფრანგეთს და შეეცდება წინა წლის შემდეგ იმედგაცრუება რაც იწვნიეს. ამჯერად მოგებაში გადაზარდონ, თუმცა რამდენად გამოუვათ უძლიერეს საფრანგეთის წინააღმდეგ, ამას სულ რაღაც 1 საათში ვიხილავთ. ლუკა კილასონია და საბა ჟორჟიკაშვილი უძღვებოდით რეპორტაჟს. მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან, კარგად ბრძანდებოდეთ.
Luka!